Dear ჩვენ ვართ ორგანიკ სადაც საქართველო ეს რადიო არ დაიდარდოა ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას ვინც ახლა გვისმენს და ჩვენთან ერთად ატარებს დღევანდელ დღეს სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი ავტორ შემსრულებელი გიორგი ბარამაშვილი რომელიც დღეს გვესტუმრა ეს სტუმრა არ დაიდარდოს ახალი სიმღერით დიახ და ბევრი საინტერესო სიახლეებით მივესალმებით ჩვენ სტუმარს გიორგი მოგესალმები საღამო მშვიდობა Ორი საათია გესალმები, მარა რა დგინდაპე. ხო, ნუ ესე ვიცით რა, რიქში, აი, ბოლოს როგორც იქნება. ამ დროს ყველაზე პირველი მოვედი. პირველი მოხვედი, იმიტომ რომ შენ გიყვარს არ დაიდარდო და სურვილი ქონდა იმისა, რომ ცოტა უფრო დიდხანს ყოფილიყავი ჩვენთან. ანუ ესე იგი, რა პირდაპირობა გამომივიდა, ეხა ამ დროს გულწრფელა და ლამაზად ვამბობ. ხო, კი. მე ვიცი რომ შენ ერთგული ხარ ჩვენი რადიოსი, გიყვარს ჩვენი ტალღა და მადლობა მობრძანებისთვის. მოდი გითხარი, როგორ გორ დაიწყო 2020 წელი შენთვის, აი რა სიახლე ვირთულად დაიწყო. ჩემი წელი მოვიდა. შენი წელი მოვიდა, ხო. რაღაცნაირად, რა ვიცი, ზოგადად ყოველთვის ადამიანს რაღაც იმედები გაქვს და როცა ამბობენ რომ შენი წელიაო, ეხლა მე რაღაცა ცრომორწმუნეობაზე არ ლაპარაკობ. საუბრობ რაღაც აი როგორ გითხრა იმ სტიმულზე, რასაც რაღაცა ვიღაცა რაღაცას იტყვის, აი რაღაცნაირად სტიმულატორის ვარიანტი შეიძლება. იცი რა მაინტერესებს, ანუ როგორი წელიაო კრისებისთვის? რა თქვა ისა? კრისულიო? მე ხა ერთ რამეს გეტყვი, რაც მე წავიკითხია კრისებზე. ანუ მთელი ცხოვრება ფულს აგროვებსო, რომ სიბერე ის კონდესო, რა ქვია, უზრუნველ ყოფილიო? აი მად დავამთავრე უკვე საუბარი. ანუ ეს გარშეგვეფერება ჩვენ, იმიტომ რომ ჩემი წელიც არის. ანუ დედალი ვირთხა. ძიმსავდა ხე. თურმე რატო ხარ შენ ესეთი შემართებული და სხვანაირი ჩემნაირი? პოზიტიური ადამიანი ხო? ხო, ეხლა მიხვდი, ხო? აი, ესე იგი რა მაგარია, როგორ მიხვდა, რომ რატო ვარ პოზიტიური და შემართებით, იმიტომ რომ აი, ეს პირდაპირ ეთერში უნდა თქვა, პირდაპირ ეთერში უნდა თქვა, რომ ვირთხა ყოფილიყარ და ჩემებული? არა, დასამალი რა გვაქვს ახლა? არც ასაკი, არც არაფერი. ჯერჯერობით ახალგაზრდები ვარ. როგორც შეგა გასხვებით, მე ჯერჯერობით ქალწოლი ვარ. აა, მე მერწყოლი. კარგი, ეხლა მითხარი აი ახალ სიმღერაზე, რომლითაც დღეს გვესტუმრე. აა, მე ვიცი რომ ლაივიც უნდა შევასრულოთ, ვაიჯები ბრალი, მარა რატო? ახალ სიმღერას რაც შეეხება, ახალი კი არ არის, 31 წლის წინანდელია და აი მინდა ორი სიტყვით გითხრა ამ თემასთან დაკავშირებით. ერთხელ ჩემიც ვაკაციის, ხოდაშო შენც იცნობ მაგდიბს. გიორგიო, ნახევ როგორ გავსო შენ სიმღერასო და რომ მოვის, არ ვიტყვე ხა ვიზია ლაპარაკი, რომ მოვისმინე სიმღერა. ხო, ეგრევე გავარდი და ცირაბზიშს დაუკვეთე ახალი ფოტოგრაფი. მითხარი რომ ცირა ეს რა მემართებაო სიმღერას პარავენო. მართლა გეუბნები, მელოდიურად მისამღერი განსაკუთრებულად რითმიულად და ასე შემდეგ ისე გავდა ამ ვიღაც, ნუ ხა არ არის ქართველი, უცხოელია და მაინც ეხა რაღაცა რომ არ დამაბრალო, არ ვიტყვი ვიზია ლაპარაკი. რო გადავითვალე როდის დავწერე ეს სიმღერა, ეს იყო 31 წლის წინ. აი ეგეთი ბევერი ვარ. ხო. ხო და ნუ მე არ მომიპარია ღმერთი რჯული და გავაკეთეთ ეს სიმღერა, უბრალოდ ამ სიმღერას საშური რადგან დაადგა, ძალიან კარგია, იმიტომ რომ სულ სხვა სტილში მივიტანეთ სიმღერასთან, უთხარი ეს სტილი მინდა თქო, მე იმან მიმითითა რა ჯობია და დაუჯერე რა თქმა უნდა, ბეკ ვოკალიც ირამდა ატო. გალამაზა ხა სიმღერა ჩვენმა ცირაკო. ნუ ეხლა ეს ეხლა არავის აღარ უყურს, ცირა არის ძალიან ამ ხრივ, ნუ ძალიან გულწრფელი არის შენს მიმართ, ნებისმიერი ადამიანის მიმართ, ვინც რაღაცას აკეთებს და ნუ მეც დავიჯერეს ყველაფერი, ორჯერ ჩამწერეთ იქ რაღაცა, მე მომიწია უცებ, ხა ცირასთან რიგში ვეღარ ჩავდგები, როცა გეუბნებია რომ უკრაინაში უნდა წავიღო და ნახევარი ტექსტი უკრაინულად დავიდე, გავაკეთეთ ეგ ტექსტი და მე მომიწია აბსოლუტურად სხვაგან ჩაწერა, იმიტომ რომ იქ რიგებია ცირასთან და ხა მე საჩე
გამოჩებილია ბაგდადი კაცო რა ელოდე თვეები არა ძალიან დაკავებულია და ამიტომ ისე მოხდა რომ აი ცირას ბეკოკალიც არის ჩაწერილი ცირკი არა ბეკოკალი ცირასია მე და ჩემმა მეგობარმა ლელა მანჯგალაძემ აი უმაგრესმა და უხალისიანესმა გოგო ფანტასტიკური ადამიანი ნაკლატკა გაუკეთეთ ზემოდან იცი რატო იმიტომ რომ იქ უკრაინულად რომ დავადე ხმა ეს მოითხოვდა რომ მე ერთნაირად ყოფილიყო ეს ყველაფერი ნახევარი ქართული ნახევარი უკრაინული და ამიტომ ნუ რაღაცების ჩალენჯი მოგუწიოღოთ რაღაცა უცებ რომ აბსოლუტურად მზად იყო ყველაფერი პროფესიონალურად და კარგად გაკეთებული და მერე ავდექი და პირდაპირ მეც ახლიდან დავადე ხმა ბატონი ირაკლი კაცარავა სტუდიაში ძალიან კაი კაცია და აი უცებ შევარდით გამოვარდით და უცებ მომაყვარეთ ეს ყველაფერი ესე მოგვარდა ესე ყველაფერი მომაყვარეთ ისე წავუც ესე იგი მუსიკა ტექსტი ამ სიმღერის რომელსაც დღეს გავაჟღერებთ არის შენი არანჟირება სირაბზიშულს და ირაკლი კაცარავა სტუდიაში დაბალანსდა ჩაიწერა სიმღერა სტუდიაში და კოკროჭინდა ეს ყველაფერი გასაგები შეიძლება ასე ვთქვა. ხო, იმიტომ რომ ცირას რო დავლოდებოდი, მე ხომ მიწევდა, ეხა წელიწად ნახევარი ლოდინი კიდე და მართლა ვიცი, ასეთი რიგები არ ყოფილა პურის რიგში გაჭირვების დროს. კი, არა, ცირა მართლა.